მოგესალმებით ყველას. დღეს პირველი ოქტომბერია. პირველ ოქტომბერს მოგეხსენებათ. ყველაზე რთული გამარჯვება მოიპოვა ჩვენმა გუნდმა 6 წლის წინ. და შევიკრიბეთ იმ მიზნით, რომ გავიხსენოთ და დღევანდელი რეალობა კიდევ ერთხელ შევაფასოთ. სამწუხაროდ 6 წელიწადი აღმოჩნდა ძალიან ცოტა იმისთვის, რომ საქართველოსი პოლიტიკური სიტუაცია პრინციპულად შეცვლილიყო. თუმცა თქვენ მონაწილეები ხართ აბსოლუტური უმრავლესობა თქვენგან და თუ არ მონაწილეობდით, კარგად გასწორთ, რაც ხდებოდა 12 წლამდე. 12 წლის შემდგომ როგორ თანმიმდევრულად ცვლით ჩვენი სიმახინჯეებს და ქვეყარა ვითარდება და მივხვდეთ სწორი მიმართულებით. მიუხედავად ამისა, როგორი საოცარიც არ უნდა იყოს, დღეს ის ძალები, რომლებიც თავის დროზე მართავდნენ ქვეყანას, ჩვენ და სასირცხვილოდ, აი ძალები დღეს ცდილობენ ისევ ვირტუალურ სამყაროში აცხოვრონ ჩვენი საზოგადოება. რას დააშავეს თვითონ, იმას ცდილობენ გადააბრალონ დღეს ქართულ ოცნებას და ქართული ოცნებისგან მხარდაჭერილ კანდიდატს საპრეზიდენტო არჩევნებში ქალბატონ სალომე ზურაბიშვილს. ყველაზე დიდი დანაშაული ამეთან ხმებით ალბათ, რაც ნაციონალურ მოძრაობამ ჩაიდინა მის მართლობის პერიოდში და დანაშაულები ქონდა ძალიან ბევრი, მაინც თუ შევაჯამებთ და შევადარებთ ერთმანეთს, ალბათ იყო 2008 წლის ომში მათი პოზიცია და მითუმეტეს არ დაეკარგებოდა ტერიტორიების 20%. გახსოვს როგორ იქცეოდნენ, როგორ მიატოვეს და ხოცილი ჯარისკაცები, როგორ უპატრონო დღეში დატოვეს ცოცხალი ჯარი. სწორედ ეს თემა აქვს დღეს ყველაზე მეტად წინაპლანზე წამოწეული. ყველაზე დიდი თავისი დანაშაული, რაც მათ ჩაიდინეს, ცდილობენ დღეს გადმოიტანონ და ჩვენ მოგვაბრალონ და მიაბრალონ საპრეზიდენტო კანდიდატს ქალბატონ სალომე ზურაბიშვილს, რომელმაც ძალიან ბევრი თავისი მოღვაწეობის პროცესში იზრუნა იმისთვის, რომ რუსულ ჯარს ჭეშმარიტად დაეტოვებინა საქართველოს ტერიტორიები. მე მახსოვს და თქვენს კარგად გახსოვთ ალბათ, როგორ პრინციპულობით გამოარჩეოდა ქალბატონ სალომე საგარეო მინისტრის რანგში, როგორ თანმიმდევრულად და როგორ ოსტატურად მოახერხა მან და ის იყო ძირითადი მასში, რომ ჩვენ ქართულ რუსულ ჯარებს ტერიტორიები დავატოვებინეთ. ამის შემდგომ სააგაშვილი პირდაპირ მიშულვით, მე ჩემს გამონათქვევებში მაქვს ეს, როდესაც ოპოზიციაში ვიყავ, შემოუძღვა ქართულ რუსულ ჯარს და დღეს საქართველოს ტერიტორიების 20% არის ოკუპირებული. აღმაშფოთებელია ის, რომ ეს ხალხი დღეს თილობს ისევ, რომ ჩვენგან მოგვაბრალონ და ქალბატონ სალომეს მოღალატეთ. ეს მოღალატები პირდაპირ მნიშვნელობით მოღალატეთ ცდილობენ მონათლონ ქალბატონ სალომე. მედია რა დღეში იყო? ტოტალურად იმართებოდა ერთი კაცისგან დილიდან საღამომდე ტელევიზორთან, ის და ძირითადი პროფესია სააგაშვილის ეს იყო, რომ პირდაპირ მნიშვნელობით მართავდა და თავისი მოღვაწეობის 80%-ს ამას მოახმარდა. გახსოვთ გირგვლიანის და სხვა ახალგაზრდების, უდანაშაულ ახალგაზრდების კვლელობები. ამასთან უნდათ იდენტური გახადონ ის დრამატული უბედურება, რაც სკოლაში განვითარდა. საზოგადოებას იყო ძალიან დიდი ტრავმა და დილის სტრესი და ცდილობენ ამასაც იმის ჩამდენი ხალხი, რასაც თვითონ აკეთებდნენ, ბავშვები ჩხუბი უნდათ, რომ მიაბრალონ დღევანდელ მართველ ძალას და იდენტური უნდათ გახადონ გირგვლიანის კვლელობის. რაც შეეხება მედიაზე ზეწოლას და ბიზნესზე ზეწოლას, ეს საერთოდ ღიმილს იწვევს. ალბათ ოხანდელი გადაცემათ ნახეთ, რას ცდილობდა და საწავიდა ეს კაცი. მე მართლაც შევხვდი მას ერთჯერ და მართლაც დავეხმარეს ჩვენ ისევე, როგორც ვეხმარებით ყველა ბიზნესს. და მე ეს ვალდებულება დღესაც გამაჩნია, ნებისმიერი ბიზნესმენი, რომელიც მოდის ჩემამდე ან მიდის პრემიერამდე ან ხელისუფლების რომელიმე ნაწილთან, ყველას აქვს იგივე განცდა, რომ ჩვენ მაქსიმალურად დავეხმაროთ ბიზნესს და ხელი შეუწყოთ. მაგრამ სხვა დანარჩენი გასაგებია, რომ ეს ღიმილის მომგვრელია მხოლოდ. ჩანაწერების ოსტატი ყოფილი ეს კაცი, ყველას და ყველაფერს იწერდა, რატომღაც ეს ჩანაწერი არ აქვს. და თუ ვინმე შეგეკითხებიან თქვენ და კითხავენ უხანდელ გადაცემაზე, პირველი რაც უნდა უპასუხოთ, უპასუხოთ, რომ სადაა ჩანაწერები, ყველას იწერდნენ და გამოიტანოს ეს ჩანაწერების და გვაჩვენოს ამ საუბრის და შეხვედრის შესახებ. მოკლედ ესეთია დღევანდელი რეალობა. ის 27%, რაც ბოლო წლებში ჩანს საზოგადოების ნაწილი, რომელიც ქართულ ოცნებასთან არ ასოცირდება და ვერ გაიგო მისი ხელწერა და არ უჭერს ხარს, ეს ჩვენი საზოგადოების ნაწილია. ჩვენ მას პატივს ვცემთ, რა თქმა უნდა, და ანგარიშს უწევთ სამწუხაროდ და საბედნიეროდ. დღესაც ესევე ფიქსირდება, რომ დაახლოებით 10% ერთ ნაწილზე ნაციონალური მოძრაობის და 17% მეორე ნაწილზე დაახლოებით იყოფა. იმის იქით მათ დიდი რესურსი არ აქვთ არჩევნების სწორი მობილიზაციის შემთხვევაში და ჩვენ ამას მოახერხებთ. ქალბატონი სალომე ჩვენ ხავს ძალიან ღირსეული კანდიდატი.
ჩემთვის არის ეს ქალბატონის სიმბოლო ჩვენი უახლოესი ისტორიის პირველი ემიგრაციის წარმომადგენელი დიდი ნიკო ნიკოლაძის შთამომავალი ქალბატონი ჩვენს დიდ ისტორიასაც და ხანგრძლივ ისტორიასაც ძალიან კარგად ეხმაურება რომ ჩვენ კიდევ მე-12 საუკუნეში ხავდა ქალბატონი რომელიც სახელმწიფოს მართავდა ამ ხრივ ჩვენ დღევანდელ ევროპულობას კარგად განასახიერებს ქალბატონი სალომეს გაპრეზიდენტება რომელსაც მე დარწმუნებული ვარ რომ ჩვენ უახლოს დროს ვიხილავთ და ჩვენ ამით ჩვენს ისტორიას შორეულს შევეხმიანებით უახლოეს ისტორიას პირველ ემიგრაციას და იმ ისტორიასაც დიდ პატივს მივაგებთ და თვითონ ქალბატონი სალომეს მოღვაწეობასაც დავაფასებთ რომელიც მან ღირსეულად წარმართა თავის ცხოვრებაში მოგიწოდებთ ყველას კიდევ ერთჯერ რომ მაქსიმალური მობილიზაცია თვითონ თქვენთაგანმა მაქსიმალური შესაძლებლობები გამოავლინეთ მხარში დაუდგეთ და ჩვენს პატივცემულ ქალბატონ სალომე ზურაბიშვილს აუცილებლად მივიყვანთ გამარჯვებამდე რა თქმა უნდა ლომისტული მის გამარჯვებაში იქნება მისი ისტორია მისი მოღვაწეობა და ჩვენი დახმარებით და თანადგომითაც ეს აუცილებლად მოხერხდება და გაფორმდება აი დაახლოებით ამისთვის შევიკრიბე დღეს ძალიან დიდი მადლობა. მე მინდა ვისარგებლო ორი სიტყვით და თქვენ მოგახსენოთ დიდი დიდი მადლობა და ყველა აქ მყოფ ადამიანს. რამე თუ მე ვიცი რომ ეს მოითხოვს თქვენგან დიდ ძალის ხმევას და არა მხოლოდ ეს ჯერთი მადლობელი ვარ ნდობისთვის და მადლობელი ვარ იმისთვის რაც მე მიმაჩნია არის მთელი ქვეყნის ინტერესებში ასევე, რადგან ამ შემთხვევაში გადადგა ქართულმა ოცნებამ დიდი დემოკრატიული ნაბიჯი. ეს არ არის ჩვეულებრივი ნაბიჯი არც ერთ ევროპულ ქვეყანაში, როცა მართველი პარტია ვარს ამბობს ისეთ ადგილზე, ფუნქციაზე, რომელიც არის მთავარი ერთ-ერთი ინსტიტუტი ქვეყანაში და უთმობს დამოუკიდებელ კანდიდატს. მე მგონი რომ შეიძლება საზოგადოება დღეს ჯერ ვერ ხვდება თუ რამდენად ეს არის წინ გადადგმული ნაბიჯი სწორედ ამ 21 საუკუნეს. მე იმედი მაქვს რომ ვიქნები ამ დიდი ნდობის ღირსი და ყოველ შემთხვევაში ყველაფერს ვეცდები რომ ვემსახურო იმ ქვეყანას რომელსაც თქვენ ემსახურებით. ძალიან დიდი მადლობა.